ჩვენი დღევანდელი ეთერის სტუმარი გახლავთ ლადო ქვილორია, კოალიცია ძლიერი საქართველოს საარჩევნო შტაბის ხელმძღვანელი. მოგესალმებით ბატონო ლადო, მადლობა რომ დღეს ჩვენთან ეთერში ბრძანდებით. მოგესალმებით. მოგესალმები გურუმაყურებელს. კი ბატონო, იქამდე ვიდრე ჩვენთვის სხვა საინტერესო კითხვებზე გადავალთ, არ შეიძლება რომ არ გამოვეხმაურო დღევანდელ დღეს, ყველაზე ერთ-ერთ ყველაზე მძიმე დღე საქართველოსთვის, 27 სექტემბერი, სახელმწიფოს დაცემის დღეა. ამასთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, ეს თემა ცხადია ყოველთვის აქტუალურია, თუმცა ბოლო პერიოდში სხვადასხვა ფაქტორების გამო კიდევ უფრო აქტუალური გახდა და ხშირია საუბრები ამ თემაზე. იქნებ გვითხრათ, თქვენი პარტია, კოალიცია როგორ ხედავს ამ უდიდესი პრობლემის მოგვარების სტრატეგიას, მეთოდს, ფორმას, რა როგორ წარმოგიდგენიათ ამ თემასთან მიმართებაში, რომ უთხრათ ჩვენს მაყურებელს? დღეს ნამდვილად მთელი ქვეყნისათვის 27 სექტემბერი ძალიან ძიმე დღეა, სოხუმის დაკარგვის, აფხაზეთის დაკარგვის. ერთადერთი რამ, ბიჭებმა შეწინენ თავი და რამოდენიმე დღის უკან კარგად მოგეხსენებათ, ბატონმა ბიძინამ გორში გამოსვლისას თქვა ასეთი რამ, თურმე ბოდიში ჰქონია მოსახლეთი რუსეთისათვის. რა უნდა ქნას იმ ადამიანებმა, ჩვენმა მეგობრებმა, რომლებმაც თავი შეწირეს და იბრძოლეს თითეული ჩვენ თაგანისათვის, რომ ჩვენ გვეცხოვრა დღევანდელ დღეს ჩვენს ლამაზ ქვეყანაში, თურმე ბოდიში ჰქონია მოსახლეთი. ეს ძალიან მტკივნეულია, როგორც 27 სექტემბერი იმნაირ მტკივნეული იყო თითეული მოქალაქისათვის, მოაზროვნე მოქალაქისათვის, მე აღარ ვამბობ უკვე სხვა რამეს. და რაც შეეხება დაბრუნებაზე, ფიქრობ, რომ მოლაპარაკებების გზით შეიძლება რომ დაბრუნდეს არა რუსეთთან, არამედ თვითონ აფხაზებთან. რომ გადავიდეთ ჩვენს წინ, უკვე პრინციპში ძალიან მალე მოვა არჩევნები საპარლამენტო, საარჩევნო პროგრამა, საარჩევნო გეგმები, ხედვა როგორი არის თქვენი, როგორც პარტიის თვალსაზრისით, ისე უკვე კოალიციურად, მეტყვით როგორ თქვენ ერთიანი ძალებით დაიწყეთ ბრძოლა ამ არჩევნებისთვის, რა არის ის ძირითადი მესეჯები და ის ძირითადი ხედვები, ხედვა რაც შეიძლება დაუშვათ გააცნოთ და გაუზიაროთ ჩვენს მაყურებელს? კოალიცია ძლიერი არის საქართველოს მიზანია და ხედვა, პროგრამა ასეთი, რომ პირველი რაც დავარია, ჩვენი მიზანია საქართველოს წინსვლა, სწრაფვა, რომ დიდ ოჯახში, რასაც ევროპული ოჯახი ქვია, გახდეთ მათი წევრი. შევასრულოთ ის ხელისუფლებაში მოსვლის შემთხვევაში, შევასრულოთ ის ცხრა პრინციპი, რეკომენდაცია, რომელიც მათმა მოგცა და ნაადრევად გადავდგათ ის ნაბიჯი, რასაც ამ დიდი ოჯახში შესვლა ქვია და განვითარება ჩვენი ქვეყნის ევროპული გზით. მეორე რაცა, ჩვენი დიდი პრიორიტეტი ესაა დასაქმება. თქვენ კარგად მოგეხსენებათ, რომ ავიღოთ ოზურგეთის რაიონი და მთლიანად გურია, დღესაა უმუშევრობა. დაახლოებით ამ 12 წლის განმავლობაში მრავალი პატარ-პატარა საწარმოებიც დაიხურა, ძალიან ცუდი მდგომარეობა სოფლის მეურნეობაშიც, მრეწველობაშიც ჩვენთან. ჩვენ გვაქვს ასეთი პროგრამა, რომელიცაა 200,000 დასაქმებული ადამიანი შესაბამისი ანაზღაურებით. ესაა დიდი პროექტები, რომელიცა ანაკლი, ანაკლი მსგავსი პროექტებიც. გურიას აქვს დიდი პოტენციალი, ეს წინამთავრობის დროსაც იყო გაჟღერებული, ამთავრობის დროსაც, მაგრამ წინამთავრობა ვერ მოასწრო ამის გაკეთება და ამთავრობამ რატო ვერ გააკეთა. ეს არ ვიცი, აეროპორტი, რომელიც ძალიან დიდი მნიშვნელოვანია გურიისათვის, ოზურგეთის რაიონის, რომელიც მონახაზი არსებობდა, რომელიც შეიძლება გაკეთებულ მერიაში, დიახთ, მერიაში, რომელიც ასეულობით ადამიანს დაასაქმებს. ეს პრინციპია. მესამე რაც დიდი და ეს საუკეთესოა კურსდამთავრებულებისათვის, კურსდამთავრებულების სტაჟირება, სადაც 8 თვის განმავლობაში სტაჟირებაზე, ეს იქნება სახელმწიფო სამსახური, ეს იქნება კომერციული სტრუქტურა, 8 თვის განმავლობაში გადაუხდით
შესაბამის ანაზღაურებას, რომ სტაჟირება კონდეს გავლილი და შეზღუდვა არ კონდეს კურსდამთავრებულებს, რომ მიატოვონ, დაამთავრონ უნივერსიტეტები და მიატოვონ საქართველო და საზღვარგარეთ წავიდნენ სამუშაოდ. კონდეთ მოტივაცია. მოტივაცია, რომ დღეს თუ ცხადდება, უნდა იყოს დასაქმებული ან ნამუშევარი სტრუქტურაში და როგორც ახსნით, რომ კურსდამთავრებული თუ ამთავრებს, ფაქტიურად სად უნდა დაიწყოს მუშაობა? ელემენტარულად თავიდანვე იწყოს რომელი სახელმწიფო სტრუქტურაში მითუმეტეს 3 ან 6 თვე მინიმუმ შევარი უნდა იყოს და ეს არ შეიძლება. ჩვენ გვაქვს ეს ძალიან ანუ თქვენ შესაძლებლობას მისცემ სტუდენტებს და დაუშვათ სხვა დიახ, დიახ. შემდეგ შეიძლება ნებისმიერმა ფირმამ საჯარო სამსახურმა დაიტოვოს თუ კურსდამთავრებულს მოეწონება სამუშაო ადგილი სტაჟირება სადაც გადის და გააგრძელოს ეტაპობრივად და წინა საფეხურებზე გადაიწიოს, ეს დიდი ხელშეწყობა ახალგაზრდებისათვის. კი ბატონო. რაც თავარია კიდევ მეოთხე პენსიონერებისათვის 1000 ლარიანი პენსია. ბევრი შეხვედრებზე თესაც დავდივარ 1000 ლარი დიახ, ჩვენი მოსლის შემთხვევაში პირველივე ეტაპზე 600-650 ლარიდან დაიწყება ეტაპობრივად და სულ მოკლეს ხანში მოსლის შემთხვევაში იქნება 1000 ლარი. თუ ინფლაცია იქნება გარკვეული პერიოდის შემდეგ შესაბამისად დაემატება პროცენტები ინფლაციის. ესა ძირითადი პროგრამა. მოსვლის შემთხვევაში ვახსენეთ და აი როგორი მოლოდინები გაქვთ მაგ თვალსაზრისით? რამდენად აქტიურია თქვენი წინასაარჩევნო კამპანია და როგორი არის მოსახლეობის განწყობები ამ თვალსაზრისით, როგორ რას გვეტყოდით? წინასაარჩევნო კამპანია ძლიერ ფაზაში შედის ყველა დღე, რაც ახლოვდება არჩევნებს. მოსახლეობის განწყობა არის ჩვენი პარტიისადმი და ოპოზიციისადმი ძალიან დიდი, მაგრამ ძალიან დიდი შიშის სინდრომია. ეს რომ არ თქვა, არ შეიძლება. დაშინებულია იმ დონეზე ადამიანები, რომ პირად საუბრებში ჩვენთან საუბრობენ, მაგრამ დაფიქსირებას ყველა ერიდება. ღიად დაფიქსირებას. ღიად დაფიქსირებას, და. კი ბატონო. გასაგებია. და ბოლო კითხვას დაგისვამთ, პრინციპში თქვენ უკვე ისაუბრეთ ნაწილობრივ გურიაზე, ახსენეთ დასაქმება, ახსენეთ აეროპორტის პროექტი, რომელიც გაჟღერდა კიდეც მანამდე. თუმცა კიდევ ერთხელ რომ მიუბრუნდეთ, იმიტომ რომ ჩვენი მაყურებლის დიდი ნაწილი არის გურიის რეგიონიდან, როგორი არის კოალიციური ხედვა გურიასთან მიმართებაში? კოალიციური ხედვა გურიასთან მიმართულებით არის ასეთი, რომ რაც პრიორიტეტებია ჩვენთან სოფლის მეურნეობა, მრეწველობა, რომ იქნება შექმნილი ფონდი, საიდანაც ნებისმიერ ადამიანს, მრეწველ, სოფლის მეურნეობის ფერმერს შეუძლია მოითხოვოს სესხი მიზნობრივად. არის ბევრი ადამიანი, რომ მიზნობრივად ითხოვს სესხს და შემდეგ გადადის სხვა მიმართულები და თუ ჩვენ პოტენციალი გურიას და მთელს ოზურგეთს ძალიან დიდი აქვს, რასაც ქვია ცირე მეწარმეობაში, აი ყველანაირად შეუწყობთ ხელს სოფლის მეურნეობას, ცირე მეწარმეებს, რომ განვითარება პოვოს ოზურგეთში ნებისმიერმა დარგმა, რომელიც აპრობირებულია და აპრობირებული იქნება ჩვენ სოფლის მეურნეობაში, ჰავაზე, რელიეფზე. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა დღეს ეთერში მოგზენებისთვის და მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენ საუბრობდით ბატონ ლადო ქვილორიასთან, კოალიცია ძლიერი საქართველოს საარჩევნო შტაბის ხელმძღვანელთან.